მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 2 საათზე. Მე ვარ ლამწი კლაური ვარ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის გაცილების ოფიციალური ცერემონია გაიმართა. 106 წელი ავტოკეფალიის აღდგენიდან. Საფრანგეთში საპენსიო რეფორმას აპროტესტებენ. Თბილისში წერეთლის 67 ნომერში ხმაური იყო დავით კეზერაშვილის ცოლის ძმის დიმიტრი ჩიქოვანის სახლში პოლიცია მივიდა და ჩხრეკა ჩაატარა. Მიზეზი ანონიმური შეტყობინება გახდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ძალადობისა და თავისუფლების უკანონო დაღკვეთის მუხლით დაიწყო. Ადგილზე სამართალდამცველები მთელი ღამის განმავლობაში საგამოძიებო მოქმედებებს ატარებდნენ. Დეტალები ცაბა ხუჩია გვერდდება პირდაპირ ეთერში. Anonimuri შეტყობინების საფუძველზე დავით კეზერაშვილის ცოლის ძმის დიმიტრი ჩიქოვანის სახლში გუშინ სამართალდამცავები მივიდნენ და საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარეს. Შეტყობინებით, რომელიც იყო ანონიმური, ირკვევა რომ მოხდა ქალზე ძალადობა წერეთლის 67 ნომერში, ეს ქალი სავარაუდოდ Tatia Samkharadze იყო, თუმცა აქ არსებობს ერთი საინტერესო გარემოება. Მას შემდეგ რაც სამართალდამცავები დავით კეზერაშვილის ცოლის ძმის სახლში შედიან, მათ Tatia Samkharadze სრულიად გაურკვეველ გარემოებაში ხვდებათ, კარადაში ხვდებათ დამალული, რის გამოც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორი მუხლით დაიწყო გამოძიება. Პირველი ეს არის ძალადობა, მეორე მუხლი კი უშუალოდ თავისუფლების უკანონო აღკვეთას ეხება. Გამოძიება დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმაც, რომელმაც შესაბამისად განცხადებას კი გავრცელა სოციალურ ქსელში და მე ამ განცხადებას თქვენ უცვლელად გთავაზობთ. Ციტირება: სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა ტელეკომპანია პოსტივის ჟურნალისტისთვის პროფესიული საქმიანობის უკანონოდ ხელის შეშლის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით დაიწყო გამოძიება. Სპეციალური საგამოძიებო სამსახურის სწრაფი და ობიექტური გამოძიების უზრუნველსაყოფად ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებას ატარებს, წერია განცხადებაში, რომელსაც სპეციალური საგამოძიებო სამსახური სოციალურ ქსელში ავრცელებს. Მას შემდეგ რაც წერეთლის 67 ნომერში სამართალდამცავები მოვიდნენ, აქ იმყოფებოდნენ ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც, რომლებმაც ფაქტი შეაფასეს როგორც პროვოკაციული და მომხდარი, თქვეს რომ მომხდარს რეალობასთან არანაირი შემხებლობა არ ჰქონია. Ტელეკომპანია პოსტივის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, Tatia Samkharadzesa და დავით კეზერაშვილის ცოლის ძმის დიმიტრი ჩიქოვანს შორის შეხვედრა ასევე მოხდა ორი დღის წინ, თუმცა არა წერეთლის 67 ნომერში, არამედ ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც სავარაუდო ტელეკომპანია პოსტივის ინფორმაციით Tatia Samkharadzes გადაეცა დავით კეზერაშვილის კუთვნილი თანხა იმისთვის, რომ მომხდარიყო შალვა რამიშვილის გაშავება. დიმიტრი ჩიქოვანი ამ საქმეზე არ არის პირველი, რომელიც ფიგურირებს ამ საქმეში. დიმიტრი ჩიქოვანის სახელს და გვარს გავიგებდით ჩვენ ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შესახებ. ეს ისპირია, რომელმაც სტუდენტებს გარკვეული მიზნისთვის, დესტრუქციული ქმედებებისთვის გარკვეული თანხებიც კი ჩაურიცხა. Მადლობა, პირდაპირ ეთერში საბა ხუიჩია საუბრობდა. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ანალენა ბერბოკის გაცილების ოფიციალური ცერემონია გაიმართა. Გერმანელი დიპლომატი მისმა ქართველმა კოლეგამ ილია დარჩიაშვილმა გააცილა. საქართველოში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ანალენა ბერბოკს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ილია დარჩიაშვილმა უმასპინძლა. გერმანელმა დიპლომატმა შეხვედრა ასევე გამართა მთავრობის მეთაურთან ირაკლი ღარიბაშვილთან. Diplomatii შეხვდა საქართველოს პრეზიდენტსაც. Გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ეწვია საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფელს და ადგილზე გაეცნო არსებულ ვითარებას. Საქართველოში ვიზიტის ფარგლებში გერმანიის პირველმა დიპლომატმა პატივი მიაგო საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალს. ეს იყო მეგობარი ქვეყნის, მხარდამჭერი ქვეყნის ვიზიტი, სადაც მკაფიოდ გაცხადდა, რომ საქართველოს ჰყავს ძალიან მტკიცე მხარდამჭერი იმ გზაზე, რომელსაც ქვეყანა ადგას ევროინტეგრაციის გზაზე, და განსაკუთრებულად მკაფიო გზავნილები გაცხადდა ასევე ყველა შეხვედრაზე, რომ ჩვენ არ გვაქვს სხვა ალტერნატივა გარდა ევროპისა. წელს ეს მიზანი დაკავშირებულია
candidatii statusis მოპოვებასთან, ამიტომ ჩვენი ძალის ხმევა იქნება მიმართული სწორედ იმისთვის, რომ მოხდეს მხარდაჭერის მობილიზება. Lideri ქვეყნის ევროპაში მხარდაჭერა, როგორც არის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, არის გადამწყვეტი. Americii Selci, Kelly Degnanim Harebs, Tormet Punctiani, recomandații 6 rule bisken, Moutsodeb, Selci, Ambubsrom, Garko, Ulici, Inșularis, Tumsa, Gansak, Utrebuli, Casa Ketebeliu, Prometia, Kelly Degnanim, procesis inkluzii Eurobaze, Kidevert, Hasaubus. Candidatii statusis მიღება დამოკიდებულია იმ რეკომენდაციებისა და რეფორმების შესრულებაზე, რაც ძალიან მკაფიოდ არის გაწერილი, როგორც გზამკვლევი ევროკავშირის მიერ. Ამ პროცესში უნდა იყოს ჩართული აბსოლუტურად ყველა დაინტერესებული მხარე. Პარლამენტის სამოქალაქო საზოგადოებას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა მიიღოს მონაწილეობა. Პროცესი უნდა იყოს ინკლუზიური. Ეს არის ის რეფორმები, რაც დღეს არ დაწყებულა და დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება. Გარკვეული პროგრესი მიღწეულია, თუმცა უფრო მეტი არის გასაკეთებელი. Ეს არ არის ერთი ადამიანის პროექტი, ეს არის მთელი საქართველოს მისი მოქალაქეების პროექტი და უმჯობესია, რომ ერთმანეთთან დაპირისპირების ნაცვლად გაკეთდეს საქმე. Parlamentul Irakli Garibashvili saubra eurointegrației gzaze ხელისუფლების მიღწევებზე და მიღწევების paralelurat opoziției ქმედებებზე. Premier-ministris განცხადებით დღეს ხელისუფლებას antieronuli opoziția ყავს. Საპარლამენტო tribunastan Irakli Garibashvili europarlamentarta ნაწილსაც უპასუხა premier-ის განცხადებით თუ ევროპას ევროპარლამენტარებს რეალურად სურთ პოლარიზაციის დასრულება, მათ უნდა მიანიჭონ საქართველოს კანდიდატის სტატუსი. Ჩვენ მახერეს უბრალოდ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მაქსიმუმად მოკლე ვადებში მიუხედავდი იმისა, რომ ჩვენთვის არ იქნა მოცემული სტატუსი. დავიწყეთ პარლამენტში შეიქმნა შესაბამის სამუშაო ჯგუფები და უმოკლეს ვადებში შესრულდა ყველა ის, ასე ვთქვათ, ვალდებულება, რომელიც შესრულება შესაძლებელი იყო იმ მოკლე ვადებში. შემდეგ, რა თქმა უნდა, რამდენიმე კანონპროექტი გაიგზავნა ვენეციის კომისიაში, ახლა მივიღეთ პარლამენტი ამის შესაბამის სრულებას განახორციელებს. Და ჩვენი მხრიდან გაკეთებული ყველა სამუშაო იქნება დასრულებული. Რას აკეთებს ოპოზიცია პოლარიზაციის შესამცირებლად? Ძალიან მოკლედ რომ შევახსენოთ ყველას, ჩვენ მათი მხრიდან ნახეთ მხოლოდ ბოიკოტი, საბოტაჟი, პირდაპირი ხელის შეშლა, რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ქვეყნის დესტაბილიზაცია, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ჩვენი ხალხის ინტერესებს. Თუ ევროპას და ჩვენს ევროპარლამენტარებს და ჩვენს ევროპელ კოლეგებს რეალურად სურთ პოლარიზაციის დასრულება, მათ უნდა მიანიჭონ კანდიდატის სტატუსი. ეს მოხსნის ყოველგვარ კითხვებს, ყოველგვარ სპეკულაციებს, დაასრულებს მათ ამ დესტრუქციულ და რადიკალურ, ასე ვთქვათ, მოქმედებებს. Globaluri საფრთხე და შიდა დესტაბილიზაციის მცდელობები ირაკლი ღარიბაშვილმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, რომ საქართველოს არ ყავს ომისთვის განწყობილი მთავრობა, პირიქით ხელისუფლების ამოცანა მშვიდობა და სტაბილურობა. ჩვენი ქვეყნის ისტორიულ მიწებზე დგას ოკუპანტი ქვეყნის ჯარები. Რეალური საფრთხე დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე არის სწორედ ის გეგმა, შეთქმულება, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე წინააღმდეგ არსებობს. Ეს არის ეგრეთ წოდებული უკრაინიზაციის გეგმა. Სამწუხაროდ, უკრაინის ხელისუფლების მიერ გაცხადებული მიზანი პირდაპირ თანხმედრაში მოდის მეხუთე კოლონის მიზნებთან. საფრთხე იმისა, რომ ქვეყანაში გადმოიტანონ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მყოფმა მტრულმა ძალებმა შეეცადონ დესტაბილიზაციას და გადმოიტანონ ომი, არც დარწმუნდა, ქვეყანა ვერ გაუძლებს ახალ ომს. Ჩვენი მთავარი ამოცანა, მათ შორის თქვენიც, ოპოზიციის წარმომადგენლებო, უნდა იყოს ერთიანობის შენარჩუნება. Premier-ministrma parlamentში ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე ისაუბრა, მისი განცხადებით ეს შედეგი მთავრობის სწორი პოლიტიკის დამსახურებაა. Ბოლო ორი წელია გვაქვს უპრეცედენტოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა. Მთელი ქვეყნის ეკონომიკა 50 მილიარდი ლარი, 2020 წელს იქნება 80 მილიარდი ლარი. სიღარიბე და უმუშევრობა არის ისტორიულ მინიმუმზე. ლარი არის გამყარებული და სტაბილური. ზოგადად ამ ორ წელში 220 000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. Რა თქმა უნდა, ამით
ყველა ფერი არის ნათქვამი, ნათქვამი არც ის რომ სტაბილურობას მოაქვს კეთილდღეობა ჩვენი ხალხისთვის, ჩვენს სწორ პოლიტიკას, ჩვენს გონივრულ პოლიტიკას მოაქვს აი შედეგები რომელსაც ახლა საუბრობ კეთილდღეობა მოაქვს ჯარის ქალაქი, პოლიციის ქალაქი, გადაიარაღება ბაზების, პოლიციის შენობების ასევე ჩვენ ახლა ვიწყებთ 12 ქალაქის და კურორტის სრულ რეაბილიტაციას. ვიწყებთ წელს მასშტაბური პროექტის მშენებლობას, რომელსაც ჰქვია ანაკლიის პორტის მშენებლობა, ჩვენი გათვლებით ოქტომბერში გვინდა რომ დავიწყოთ ამის მშენებლობა, თავრობა დაიწყებს ამას. 60-დან 80%-მდე შემცირდა წარმოების ფასები, მას შემდეგ რაც ჩვენ გავხსენით თურქეთის ბაზარი, ამით 200 მილიონი ლარის ეკონომია დაზოგან ხალხმა. საწვევის ფასები არის შემცირებული, 2 ლარს ჩამოსდა უკვე არაბრენდირებულ საწვევ გასამართ სადგურებზე. მთლიანობაში გვაქვს კონკრეტული ხედვები. დევნილების სახლების შენებლობა იქნება თუ გამოჯობესებული სერვისები იქნება. ყველა მიმართულებით ჩვენ ვაჩვენებთ სერიოზულ პროგრესს. ძალიან ბევრჯერ გაისმა, ის ბრალდება თითქოს მე ახალგაზრდებს განზოგადებულად ვუწოდე სატანისტები და ასე შემდეგ მოიყვანეს პარლამენტის თავმჯდომარის გამონათქვამიც, რომელიც კონკრეტულ შემთხვევას შეეხებოდა. მეც ჩემს გამოსვლაში ვთქვი, რომ რამდენიმე ახალგაზრდა შეგნებულად არ მინდოდა და არც მინდა 4-5 ახალგაზრდის იდენტიფიცირება მოახდინო. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა პარლამენტში განაცხადა. ბევრჯერ გაისმა, ის ბრალდებები თქოს მე ახალგაზრდებს ფრიან განზოგადებულად უწოდე სატანისტები და შემდეგ და მოიყვანეს ასევე პარლამენტის თავმჯდომარის გამონათქვამიც, რომელიც კონკრეტულ შემთხვევას შეეხებოდა. მეც ჩემს გამოსვლაში ვთქვი, რომ რამდენიმე ახალგაზრდა მე შეგნებულად არ მინდოდა, არც მინდა ახლა, რომ ამ 4-5 ახალგაზრდის სახებთან იდენტიფიცირება მოახდინო. ეს ხო ჩემი სურვილი და მე ამის თაობაზე ვისაუბრებ, მართლაც არანორმალურ, ასე ვთქვათ, შემთხვევებთან ჰქონდა საქმე და ამის თაობაზე მე ინფორმაცია მივიღე პოლიციის სამსახურებიდან. მაგრამ ზოგადად მე მინდა გესაუბრო იმ საფრთხეზე, რომელიც უკავშირდება ეგრეთ წოდებული ნასმოძრაობის ახალგაზრდული ფრთის აქტივობას, გირჩი მეტი თავისუფლება და ფრანკლინის კლუბი. ფრანკლინის კლუბში რაც მიმდინარეობს, არის ჩვეულებრივი სპეცსამსახურების მიერ შედგენილი გეგმა, პროგრამა მიდის ახალგაზრდების, რომ ვიტყვი ტვინის გამორეცხვა. მოსწავლეების, სტუდენტების, უკვე 2000-ზე მეტი სტუდენტი არის მონაწილე აი ამ კლუბის. 1000-ზე მეტი ანარქისტი ასე დავარქოთ პირდაპირ მონაწილე ესწრებოდა ამ ცნობილ მოვლენებს 7-8 მარტის აქციებს. მათ ჰქონდათ კონკრეტული ინსტრუქციები მიცემული. როგორ უნდა მომხდარიყო პროვოკაციები, როგორ უნდა შესულიყვნენ პროვოკაციებში, კონფლიქტში პოლიციასთან, სპეცნაზთან. მათი წარმომადგენლების მხრიდან იყო დამისტავობას მიმდინარეობის გამოძიება, მოლოტოვის კოქტეილების სროლა. ინტერპელაციის წესით პრემიერ-მინისტრს კითხვები 9 დეპუტატმა გაუგზავნა, რომლებიც თავდაცვასა და უსაფრთხოებას ეხებოდა. პრემიერმა ევროინტეგრაციის გზაზე ხელისუფლების მიღწევებზე და ამ მიღწევების პარალელურად ოპოზიციის ქმედებებზე ისაუბრა. საპარლამენტო ტრიბუნიდან მთავრობის მეთაურის მთავარი გზავნილი ასეთი იყო: ქვეყნის შიდა და გარე მტრებმა წააგეს ხელისუფლების მთავარი საზრუნავი სახელმწიფოს გადარჩენა. Როგორც ყოველთვის, ყველა მოწვევის პარლამენტში ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლები იყო ყოველთვის მშინაარსობრივად ძალიან დარე, გაჯერებული პროპაგანდით და ახლა ვნახეთ პრორუსული და ანტიდასავლური პროპაგანდით და სავსე პერსონალური შეურაცხყოფით. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა გუშინ მთავარი აქცენტები და ჩამოაყალიბა რეალურად ის ამოცანები კიდევ ერთხელ, რომელიც აქვს ჩვენს ხელისუფლებას და რომელსაც ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუთმობთ არც ერთ ჩვენს მოწინააღმდეგეს. ეს არის პირველ რიგში საქართველოს უსაფრთხოება, მშვიდობიანი განვითარება, ეკონომიკური ზრდა, კეთილდღეობა და რაც მთავარია პოლიტიკაში დემოკრატიული წესებით თამაში და არა საარჩევნო ყუთის გვერდის სავლით, არა პარლამენტისთვის მოლოტოვის კოქტეილების სროლით და არა ცესკოზე ზალადობრივი შეტევით. პრემიერმა ძალიან დეტალურად განმარტა ის, თუ რას აკეთებს სახელმწიფო ხელისუფლება საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, მათ შორის მეორე ფრონტის თავიდან ასაცილებლად და მეორეხრი საუბარი იყო იმაზე, თუ რას აკეთებს რადიკალური ოპოზიცია საპირისპირო მიმართულებით. ამის შესახებ საზოგადოებისთვის ინფორმაციის მოსმენა კიდევ ერთხელ იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რეალურად საზოგადოებას აწვდიან არასწორ ინფორმაციას და ატყუებენ ოპოზიციის წარმომადგენლები, როდესაც აკეთებენ მცდარ ინტერპრეტაციებს პრემიერის იგივე ცალკეულ განცხადებებთან დაკავშირებით ან კონტექსტთან დაკავშირებით და ცდილობენ, რომ წარმოაჩინონ, როგორც ქვეყნის გადახვევა, ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციის მიმართულებიდან
realurat eseți mișnoloani, a gândit rom premierul Gamos Lusas, a reiert Khalkhazi Gaesua, mișnolobaș, ce nici samu maulo, eurointegrații, mi-ar tu lebi, gade sa gmele nabige bisedes, la sa curulie, e costul orihedua. Naționalul Muzraubă s-a dat strategie, a gmașenebel sa parlamentul sa kmianobis boicotire bastande, a gaușirebit isev ertmanetis identuri poziția, a gtam bobendom, ca nu șemu kmedebit sa kmianobaș, han chair tobian, han ara. Martul Gunchi dar spune bule biarian rom radicaluri opoziției protestis instrumente. S-a pus aliar acusta ismholot destructiului drist esrigis națelia. Naționalul Mozrau basada strategia armașene bas nahevrat boicotis regimii sada vercea mocali pe buli poziției zgamă colega opoziționere bicim cațra da criticebel. Naționalul Mozrau bagagzeles boicot protest elgan. La ce echleba parlament? Vikinevit, cuela im sakit za romelit sahelci po ebriva, vikineva nișnolovani. Eple biscanunze, monacilova za armii vikinev, tragaca, uco pucu da bla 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 ruagut, rutinași monacilovi zmigeva za ruapirevt, magram racigineva sabrdoli da gamu sagleđi, ce nikoi ne sakit il dreut, schadi amas gavakete. Boikotan da kao șrebit, picroprom, gadeč arbe buliaris. Am argumente iz gamuk eneba partii iz datova biskut hitem drob arasebos realurat boikot iz saputulebit da maciore 7-8 martis maulenebtan dakavshebit partia misdats migo saparlamento sakmenobashi monatsileoba uke agaraperši agarzeria gurtsvelat ro vtkvat natsional muzraobis khan boikoti khan shemosva agats natsilobre boikoti საერთოდ არათანმიმდევრულობა ყველაზე დიდი მტერია ალბათ მიჩუმედას ემოციონალურად შოთ საზოგადოებას საკმაოდ შემცირებული აქვს ისინი დობის ხარისხი ზოგადად პოლიტიკურ სპექტრის მიმართ და თანმიმდევრულ ნამჯებს გარდმა არის კრიტიკული დღეს ოპოზიციისთვის დღეს იმდენად მოსვლილია ნაცმოძრაობა რომ არავითარი სხვა რესურსი მათ აღარ აქვთ ერთადერთი შანსი აქვთ რომ ვიღაცას მიცენ 100000 დოლარი და დატოვონ საკუთარ პარტიაში რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური პარტია არის სრული მსგერი მორალური თვალსაზრისით და პოლიტიკური თვალსაზრისით ნაცმოძრაობის დაშლის procesi გაგრძელდება და მას აქვს ერთადერთი მთავარი მისიები ეს არის ის რომ ნაცმოძრაობა არის აბსოლუტურად ამორალური ბრძოლა ნაციონალური მოძრაობის კანონზომიერი დაშლა გრძელდება რეალურად ისინი ბოიკოტს მხოლოდ იმიტომ აცხადებენ რომ პარლამენტში სიარული ეზარება და სიზარმაცესთან ერთად მათ ცხადი არც იმისი ინტელექტუალური თუ სხვა რესურსი და უნარი არ გააჩნიათ რომ საპარლამენტო საქმიანობაში იყვნენ ჩართული Cartul ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძის განცხადებით სააკაშვილმა და მისი ოჯახის წევრებმა თვით დაზიანების მცდელობებს თავი უნდა დაანებონ. Ამ თემაზე ისაუბრა საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა მიხეილ სარჯელაძემაც. Გამოსავალი არის ის, რომ მან ჩოლებრივად უნდა მიიღოს საკვები და მას უნდა მიუტანონ სათანადო კალორიების საკვები. Ცივი ჭადის მაგივრად რა დაშავდება, რომ მიუტანონ თბილი პური, ხო ის დაშავდება, რომ გასუქდება. Realurat, წარმოგიდგინეთ რა სამარცხვინოა ოჯახის ქმედება. Გასაგებია, რომ თვითონ სააკაშვილი ეუბნება მიუტანონ მას არასათანადო კალორიების საკვები, მაგრამ დედა რო ხარ, ძმა რო ხარ, შვილი რო ხარ, არ ვიცი მე. Როგორ შეიძლება, რომ ცივი ჭადი მიუტანონ თბილი პურის, მაგრამ იმისათვის, რომ ეს არ გასუქდეს. Უბრალოდ კატასტროფა, რასაც ისინი აგეთებენ. კეთილი ინებონ და თავი დაანებონ თვითდაზიანების მცდელობებს, როგორც სააკაშვილმა, ასევე მისი ოჯახის წევრებმა. Ასეთ შემთხვევაში არაფერი პრობლემა აღარ იქნება, ხო? პრობლემას ქმნის ის, რომ ის არის თვითდაზიანების რეჟიმში და აქედან გამომდინარე იკლებს წონაში, ან არ ვთქვათ, იმატებს წონაში. Ეს არის უბრალოდ სამარცხვინო ქმედება, ამის სახელისება სამწუხაროდ ხდება გარედან, ამ წონაში კლებიდან გამომდინარე შემდეგ ვიღაცები ითხოვენ მის გათავისუფლებას. Ეს არის უბრალოდ სამარცხვინო მოვლენა და ამას ჩვენ რა თქმა უნდა ვერ უპასუხებთ ვერც მისი გათავისუფლებით, ვერც გადაყვანით და ასე შემდეგ საქართველოში კანონი და აღსრულებს. Ჯანმრთელობის სერვისზე, საჭირო სერვისზე წვდომის საკითხი უნდა შეფასდეს რა თქმა უნდა პირველ ყოვლისა ექიმების მიერ. Profesionali ექიმების მიერ. Აი პროფესიონალი ექიმები რო იტყვიან რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აუცილებელია მაგალითად ამ პროტოკოლის განხორციელება სამედიცინო პროტოკოლის გულისხმობა სხვის, აი ამის შემდეგ უნდა იქნას მიღებული გადაწყვეტილება იმის შესახებ თუ როგორ გაგრძელდება ამ შემთხვევაში საპატიმრო უფლებების აღსრულება. Რაც შეეხება დანარჩენს, მე მგონი საზოგადოებისთვის ეჭვსაც აღარ იწვევს ის გარემოება ქართული საზოგადოებისთვის ყოველ შემთხვევაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ საზღვარგარეთაც ძალიან სწრაფად დარწმუნდებიან ყველანი ამაში. Ეს ადამიანი
დღეს ქმნის უბრალოდ ჰუმანიტარული პრობლემის სიმულაციას მარტო იმიტომ რომ მიაღწიოს პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტას. Ამ შემთხვევაში იგულისხმება რა? ჯანმრთელობის ხელოვნურად გაუარესება თვით დაზიანების გზით. წარმოადგენს მისთვის როგორც ჩანს საშუალებას რომ პოლიტიკური ამოცანა როგორც არის სასჯელისგან განთავისუფლება ამის მიღწევის ერთ საშუალებას წარმოადგენს. Აი ამის ინსცენირებას ვადევნებთ თვალს რომ გაუარეს და მდგომარეობა, თუმცა ყველა კარგად ხვდება რომ ამ მდგომარეობის გაუარესების მიზეზი გახლავთ არა ის რომ მას ხელი არ მიუწვდება რომელიმე სამედიცინო პროცედურაზე, რომელიმე სამედიცინო სერვისზე. ყველაფერი ხელმისაწვდომია მისთვის უბრალოდ ის არღებულობს რეკომენდირებულ რაოდენობას საკვებისას. 1917 წლის 25 მარტს ეკლესიის თვითმმართველობის აღდგენით ქართველი ხალხი დაუბრუნდა მართლმადიდებლობის უძველეს ტრადიციებს, დაიწყო ისტორიული სამართლიანობის აღდგენის მძიმე გზა და ამავე დროს გადამწყვეტინა ბიჭი გადაიდგა საქართველოს დამოუკიდებლობისაკენ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ფეისბუქზე წერს, როგორც მთავრობის მეთაური აღნიშნავს, დღევანდელ დღეს უდიდესი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს, ესაა ეკლესიის დამოუკიდებლობისა და ავტორიტეტის კიდე ერთი დადასტურება და ამავე დროს აღიარება იმ მნიშვნელოვანი როლის, რომელსაც ეკლესია ასრულებს საზოგადოებრივ ცხოვრებასა და უკეთესი მომავლის შენებაში. საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიას მთლიანად ქართულ საზოგადოებას გულითად ადგილოცავ ავტოკეფალიის აღდგენის 106 წლისთავს. 1917 წლის 25 მარტს ეკლესიის თვითმმართველობის აღდგენით ქართველი ხალხი დაუბრუნდა მართლმადიდებლობის უძველეს ტრადიციებს, დაიწყო ისტორიული სამართლიანობის აღდგენის მძიმე გზა და ამავე დროს გადამწყვეტინა ბიჭი გადაიდგა საქართველოს დამოუკიდებლობისკენ. დღეს მადლიერების გრძნობით ვიხსენებთ ჩვენი ქვეყნის საუკეთესო შვილებს, რომლებ მათ ძალისხმევა არ დაეშურეს ისტორიული სამართლიანობის აღსადგენად. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ავტოკეფალიის აღდგენა სრული სახით ოფიციალურად აღიარება უძველესი ავტოკეფალიისა სულ ახლახან 1990 წელს მისი უწმინდესობის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უდიდესი შრომისა და საერთაშორისო ავტორიტეტის წყალობით მოხერხდა. ქრისტიანული ღირებულებები საფუძვლად უდევს ქართველთა თვითშეგნებას და საუკუნეთა განმავლობაში განსაზღვრავს ჩვენს ისტორიას, ტრადიციებსა და კულტურას. თანამედროვე ეპოქაშიც ევროპული საქართველოს შენებისას სწორედ ის ტრადიციული ღირებულებები გვიმაგრებს ზურგს, რომელთაც დედა ეკლესია განასახიერებს. ამდენად დღევანდელ დღეს უდიდესი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. ესაა ეკლესიის დამოუკიდებლობისა და ავტორიტეტის კიდევ ერთი დადასტურება და ამავე დროს აღიარება იმ მნიშვნელოვანი როლისა, რომელსაც ეკლესია ასრულებს ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებასა და უკეთესი მომავლის შენებაში. მშვიდობას, კეთილდღეობას და წინსვლას ვუსურვებ ჩვენს ეკლესიას, საქართველოს და მის ხალხს. ღმერთმა დალოცოს საქართველო. საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღესთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა პარლამენტის თავმჯდომარემ, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე აღნიშნავს, ქართული ეკლესია ყოველთვის ჩვენი ხალხის სულიერი და ეროვნული იდენტობის ნაწილს წარმოადგენდა. 25 მარტი საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღეა. 1917 წელს ავტოკეფალიის აღდგენამ ერთი წლით გაუსწრო და საფუძველი ჩაუყარა ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობას. ეროვნული თვითმყოფადობის სულისკვეთებით და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უშუალო ძალისხმევით საბჭოთა ოკუპაციის მიუხედავად მსოფლიო საპატრიარქომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია ოფიციალურად 1990 წლის 4 მარტს ცნო. 1991 წლის 9 აპრილს კი საქართველოს უზენაესმა საბჭომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა დაამტკიცა. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ქართული ეკლესიის და სახელმწიფო დამოუკიდებლობა ყოველთვის მჭიდრო ურთიერთკავშირში იყო და ჩვენი ხალხის სულიერი და ეროვნული იდენტობის ნაწილს წარმოადგენდა. გილოცავთ ავტოკეფალიის აღდგენის დღეს. ქართული ხალხის და ქვეყნის აკეთილდღეოდ მშვიდობასა და წინსვლას ვუსურვებ ჩვენს დედა ეკლესიას. 8-9 მარტის აქციების მონაწილე სალომე კენჭიაშვილი უარს ამბობს მიიღოს სტიპენდია, რომლის ინიციატივაც ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს გიორგი კეკელიძეს ეკუთვნის. კეკელიძემ თქვა, რომ მზად იყო დაენიშნა მისთვის მარო მაყაშვილის სტიპენდია ერთი წლის ვადით. სტიპენდიის ოდენობა თვეში 100 ლარი იყო. სტიპენდიაზე უარის გადაწყვეტილების შესახებ საჯაროდ საუბრობს სალომეს უფროსი და სოფია კენჭიაშვილი, რომელიც გიორგი კეკელიძეს სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებდა. 2021 წელს მან ნეტგაზეთთან ინტერვიუში თქვა, რომ კეკელიძე სისტემატურად სთხოვდა შიშველი ფოტოების გაგზავნას, მათ შორის მაშინაც, როცა ორსულად იყო. ცნობისთვის, გიორგი კეკელიძე ადრე სხვა ქალებმაც ამხილეს სექსუალურ შევიწროებაში.
Moklet de concretulat. Gheorghe Kekelidzis mier danishnul stipendias vakenselept. Ver reabilitirdebit seksualuri mozaladebi mzgavsi mctelobebit am koeqanashi da aravitar shemtkhovashi ar daushob rom patara gogoebma samomalod ipikron rom mat protestsa da mozaladebis mkhilebas azri ar aks. Aravitar shemtkhovashi daushobt rom vinme mipikros rom radganat sazogadoebis didi natsilis ketilganqoba aks mozaladas, amiton mas amit borotat sargebloba sheudzlia da brzolas azri ar aks. Aravitar შემთხვევაში დაუშვათ მოძალადების რეაბილიტაციას საზოგადოებაში. Ყველაფერს თავისი სახელი უნდა ერქვას. Არავითარ შემთხვევაში მართლდება მოძალადის საქციელი. Ნებისმიერი ტიპის ძალადობის მერე, მაგრამ არ იწერება. Პირადად მე მივმართავ გიორგი კეკელიძეს, მისგან განსხვავებით პირადში არ ვიწერები ბოდიშებს. Ვერც ერთი შენი მანიპულაცია ვერ დაგეხმარება მოძალადის სახელის ჩამორეცხვაში, ვერც სუიციდის მცდელობა მათ შორის. Გრძელი სიტყვა მოკლედ ითქმისო და სალომე აუარებს ამ სტიპენდიას. Თუ ძალიან უნდა ეროვნულ ბიბლიოთეკას დაარა გიორგი კეკელიძეს, შეუძლია სალომესთვის გამოყოფილი თანხა ჩაურიცხოს მას, ვისაც ეს მართლა სჭირდება. Საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე ამბობს, რომ არაპირებს კომენტარი მისცეს რომელიმე მედია საშუალება სალომე კენჭიაშვილის მიერ, მაგრამ მაყაშვილის სტიპენდიის უკან დაბრუნების თაობაზე სალომე არის შესანიშნავი გოგო და იმსახურებს საუკეთესოს. Ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენ საქმეს, წერს გიორგი კეკელიძე სოციალურ ქსელში. Salome Kenchiashvilze radio თავისუფლების სიუჟეტი ვნახე. Spontanurat miuțere jurnalist da vutkhari rom zalian karki gogoa da ufikrob rom Urigo ar ikneba stipendia davunichno da egeb damakavshiro metki. Momtsa nomeri davureke da vakhare. Masats gaukharda. Saertod ar vitsodi visi daiqo ananatesavi. Anki ram michnoloba khonda. Salome stipendia daeritsxa 17 marts. Ukan dagvebrunda gushi. Am khris manzelze me avitane saotsari tsilis tsamebata kaskadi amambis gamo. Gushin Salomes da tsers imas rasats tsers. Tsai kitkhavdit ცხადია. Არც ერთ მედიას არ მივცემ კომენტარს მათ შორის მათაც, ვინც ცდილობს რომ სტიპენდიანტის წინააღმდეგ მალაპარაკოს. Სალომე არის შესანიშნავი გოგო და იმსახურებს საუკეთესოს. Ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენ საქმეებს. Შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა შეხვედრა გამართა მიგრაციის საკითხებში გერმანიის ფედერალური მთავრობის სპეციალურ წმუნებულთან იოახიმ შტამთან, რომელიც საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. Შეხვედრაზე მხარებმა განიხილეს ევროკავშირსა და შენგენის სივრცეში საქართველოს მოქალაქეების უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებული საკითხები. Შეხვედრის მონაწილებმა ხაზი გაუსვეს ევროპასთან თავისუფალი მიმოსვლის პოლიტიკურ და პრაქტიკულ მნიშვნელობას საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში. ვახტანგ გომელაურმა სტუმრებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა უვიზო მიმოსვლის წარმატებით გაგრძელების მიზნით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებული ღონისძიებებისა და მიმდინარე რეფორმების შესახებ. Საფრანგეთში საპენსიო რეფორმას აპროტესტებენ. Საყოველთაო გაფიცვაში მონაწილეობა მილიონზე მეტმა ადამიანმა მიიღო. ზოგიერთ ქალაქში აქციები არეულობაში გადაიზარდა. Სამართალდამცველებმა 500-მდე ადამიანი დააგავეს. Პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის მიერ ინიცირებული ცვლილება საპენსიო ასაკი 62-დან 64 წლამდე გაზრდას ითვალისწინებს. Ეს ქალაქ ბორდოს მერიის შენობა ნაგებობის მთავარ კარს ცეცხლი აქციის მონაწილეებმა წაუკიდეს. Მართალია მეხანძრეებმა ცეცხლის ლოკალიზება მალევე მოახერხეს, თუმცა მათ სამუშაო კიდევ ბევრი ჰქონდათ. საფრანგეთში საყოველთაო გაფიცვის მეცხრე დღე განსაკუთრებით მღელვარე აღმოჩნდა. ევროპული ქვეყნის ზოგიერთ ქალაქში მშვიდობიანი დემონსტრაციები კვლავ საყოველთაო ქაოსში გადაიზარდა. Холод Париში აქციის მონაწილეებმა სხვადასხვა საგანს ცეცხლი 900-ზე მეტ ადგილზე წაუკიდეს. Არეულობის დროს რადიკალი აქტივისტების მცირე ჯგუფმა დედაქალაქის ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვნად დააზიანა. სამართალდამცველებმა მათ გასანეიტრალებლად ცრემლსადენი გაზი და რეზინის ხელკეტები გამოიყენეს. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შეტაკების დროს 441 სამართალდამცველი დაშავდა. საერთო ჯამში პოლიციამ 500-მდე აქტივისტი დააკავა. Ჩვენ ძალადობას არ დავემორჩილებით, მას მთელი ძალით ვგმობთ. Ძალადობის ადგილი დემოკრატიაში არ არის. აქტივისტების მიერ ასეთი მასშტაბების დაზიანებებს სასტიკად ვეწინააღმდეგები. დემონსტრანტების მოთხოვნა სრულად ლეგიტიმურია, თუმცა ის, რომ გარკვეული ჯგუფები ინფრასტრუქტურას აზიანებენ და არეულობას აღვივებენ, სრულიად მიუღებელია.
Radicali activistebis mțire jgupis kmedebebs saprangetis mosakhleobis mnishnolovani natsilia tsinaagmdegeba, tumtsa sapensio reformis satsinaagdego kampaniashi kulavertianebi arian. Kveqnis mashtabit profesiuli kavshirebi svadesva sektorshi dasakmebul adamianebs klav gapitsvisken mouzodeben. Parishi am dronde shezghudobit mushaobs sazogadoebrivi transporti. Magistralebze sheperxebit mozraoben satvirto avtomobilebits. Moriki gapitsvis mosalodneli talghis gamo kveqnis mashtabit ramdenimi aeroportma momdevno dghebshi atobit reisi gaaukma. Ჩვენთვის 12 წლის წინ გატარებული საპენსიო რეფორმაც მიუღებელი იყო, ახლა კი უარესი ხდება. ამჟამად გსურს, რომ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც განსაკუთრებით რთული სამუშაო პირობები აქვთ, საპენსიო ასაკის 60 და 45 წელი იყოს. Saprotesto acțiunii poliției sunt dăpiri spre băsăda areolubașii izrtepa. Să pensiu reformist în aghdeg moment gebis mi martzalis gadamete buligamak enebis gamoșeș pote bagamat cu Europis sabjos adamiani suplebebis comisarma. De sapranghetis xeli suplebas mautoda pati vistes protesti suplebas. Adgili kunda zaldobriv incidentebs, romeltagan zogierti samartaldamtsavi organoebis mimart iqo mimartuli. Tumtsa zogierti momitingebis mkhridan zaldobriv kmedebebi an sva borotmokmedeba protestis dros ver gaamartlebs sakhamtsipo agentebis mier zalis gadametebul gamoqenebas. Arts es kmedebebia sakmarisi imistvis, rom shvidobian momitingebs chamoertvas shekrebis tavisuflebis upleba. Acțiunile დაშლას გამოეხმაურა რეპორტიორების საზურების გარეშე. Საერთაშორისო ორგანიზაციამ საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრს მოუწოდა ბოლო მოუღეს პოლიციის ძალადობას ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებს აშუქებენ. ჟურნალისტები, რომლებიც აშუქებენ საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებს, ექვემდებარებიან თვითნებურ დაკავებას, აგრესიას და პოლიციის მხრიდან დაშინებას. რეპორტიორები საზღვრების გარეშე შინაგან საქმეთა მინისტრს მიმართავს და ახსენებს უსაფრთხოების ძალების ვალდებულებას. Დაიცვან ჟურნალისტები და მათი უფლებების საჯარო ღონისძიებების დროს. Prezident Emmanuel Macronis mier inițirebuli ცვლილება საპენსიო ასაკის 62-დან 64 წლამდე გაზრდა ითვალისწინებს. Საფრანგეთის მოსახლეობა საპენსიო რეფორმას თავიდანვე ნეგატიურად შეხვდა. წინააღმდეგობის უფრო ძლიერი ტალღაკი მაშინ აგორდა, როდესაც მთავრობამ კანონი პარლამენტში კენჭისყრის გვერდის ავლით მიიღო. Ქვეყანაში არსებული მღელვარება ხელისუფლების საქმიანობას უკვე მნიშვნელოვნად შეეხო. 26 მარტს საფრანგეთში გაერთიანებული სამეფოს მონარქის მეფე ჩარლზ მესამის სამდღიანი ვიზიტი იყო დაგეგმილი, თუმცა მიმდინარე მოვლენების ვიზიტი გაურკვეველი ვადით გადაიდო. Საყოველთაო გაფიცვის მომდევნო მეათე ტალღა 28 მარტს არის დაგეგმილი. ქრონიკაში რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაუბრუნებით. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. Regionului განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარცელაძემ ნიუ-იორკში 22-28 მარტს გამართულ გაეროს 2023 წლის წყლის რესურსების კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. მინისტრმა კონფერენციის მონაწილეებს გაუზიარა წყლის რესურსების ხელმისაწვდომობის მიმართულებით ქვეყნის მიღწევები და ის გეგმა, რომლის განხორციელებაც პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შემუშავებული ქვეყნის განვითარების ხედვა 2030-ის ფარგლებში უკვე მიმდინარეობს. აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობის ამოცანა 2025 წელს ქვეყნის ყველა ქალაქი 24 საათიან წყალმომარაგებით, ხოლო 2030 წელს ქვეყნის სრული მოსახლეობა სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგებითა და წყალარინებით იყოს უზრუნველყოფილი. Ministrul კონფერენციის ფარგლებში ორ მხრივი შეხვედრები გამართა და წყლის ხელმისაწვდომობის თემაზე გამართულ პანელურ დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა. Sultan Khedrashi are șueni, rogor, mindinare, armatebuli proiecte, biase, gegmebi, romlevi, schedua, oțios, da, ci, armat genili, gairos, gradigan, uitare, biz, mizneptan, mimarteba și romelica, șoale, bas, mukcem, rom, gavzardot, rogor, sa zugadot, sclisal, biz, asta, mă bas, ale concretul, șede, gebi, dorete, zos, da, hutit, lisbolom, de ugo, la galaxi, os, da, otsatien, calmum, arageba, kundes, holorete, zos, da, atit, lisbolom, de ugo, telik, fehanam, telik, fehmismus, ahleoba, uzuna copilul cu standarde și să bămsiți calma maragebit. Mohda, camustile bizgaziareba, nișovani cu rasacurile așa hodrebi, aseve colega ministreptan, sadat mohda, rixac it hebze, șetahovis mirceva, camustile bizgaziarebi, aseve sakartolos, țarmate buli magalitis, schoacuernebistuis mitodebistu asazorsit.
Justiției s-a ministrat etnicul rumții resobeps, șobli urena ze natargm canon de blobasa da sasalo curseps, stavazob smarneulis justiției salci, adgilobriu obtan șehoi dragai marte șehoi drase justiției ministris muadgile tornike ceișuli, sa canon de blobasne stamj domare da justiției sasalo centris directori uțhobotren. Nișnolovani aghinișnos, rom eșcovilebe emsahureba etnicuri umțeresobebis chartulobis axalisebas, kveqanashi midinare sazogadoebe procesebshi, mat dasakmebas da saerto jamshi mat integratsias aktivur sazogadoebriv tskhovrebashi. Justiciis saministro da justiciis sastavlo tsentri ertobrivat akhortsieleben proekts, romlis parglebshits etnicuri umțeresobebi dasakhlebul regionebshi chatardeba upaso kursi samarklis zogad principe USAID სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში წლის საუკეთესო სამოქალაქო განათლების პედაგოგების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. დაჯილდოების ცერემონია სამოქალაქო განათლების პედაგოგთა წლიური კონფერენციის გამოფენის მსვლელობისას შედგა. Მასში მონაწილეობა მიიღო 200-მდე სამოქალაქო განათლების პედაგოგმა საქართველოს ყველა რეგიონიდან. კონფერენციაში მონაწილეობდა ამერიკის ელჩი, განათლების სამინისტროს წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები. Today we are celebrating. სამოქალაქო განათლების მასწავლებლების წრილს. Კონფერენცია არის წარმოდგენილი, რომელიც წარმოაჩენს მიღწევებს და უკვე 10 წელია ტარდება. Ჩვენ ამერიკის საელჩო USAID-ის მეშვეობით ძალიან მოხარულები ვართ, რომ მხარს უჭერთ მთლიანად ამ პროცესს. Ak dres aris 200 meti pedagogi sakartvelos qvela regionidan da qvela munitsipalitetidan da isini ertmanets uziareben sauketeso praktikas im shedegebs romlebats mat tavis mosavlebtan mushaobit miagtsies araferi ar ar imaze didi jildo rodesats masavlebeli romelis aketebs tavis sakmes mteli gulit debs zalyan did resurs aris dafasebuli aris aghiarebuli madlobas lukhti USAID-is programas da samokhalako განათლების ფორუმს და ყველა მხარდამჭერ ორგანიზაციას. Განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროგრამა ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში ზუგდიდის მოსწავლე ახალგაზრდობის ასახლეში საბაზო საფეხურის წარჩინებული მოსწავლეები პერსონალური კომპიუტერებით დაჯილდოვდნენ. შეხვედრა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერი მამუკა წოწერია ესწრებოდა. Personalului computeri A11 მოსწავლეს გადაეცა. Პროგრამის მიზანს მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლება წარმოადგენს. Საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტის ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის საბაზო განათლების წარჩინებული მოსწავლეები დაჯილდოვდნენ კომპიუტერული ტექნიკით. Ძალიან გვიხარია, რომ ამ რაოდენობის წარჩინებული მოსწავლეები გვყავს. Მე მათ მინდა მადლობა გადაუხადო მათი შრომისთვის, რომელიც გამოიჩინეს სწავლისას. Მადლობა მინდა გადაუხადო პედ კოლექტივს, ასევე მშობლებს. Მინდა მადლობა გადაუხადო განათლების სამინისტროს, აი ასეთი კარგი საჩუქრისთვის და მინდა მადლობა გადაუხადო ასევე ჩემს სკოლას, რომელიც მუდმივად მაძლევდა მოტივაციას იმისთვის, რომ მიმეღო ასეთი კარგი შანსი. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სკოლას, სკოლის კარგი საჯარო სკოლას და თითოეულ პედაგოგს, ვინც წვლილი შეიტანა ჩვენს განვითარებაში და მადლობა სუხტი თითოეულ ადამიანს, ვინც მოგცა შესაძლებლობა, რომ თავი ესე განგვივითარებინა და წარმატების ამ დონეს მიგვაღწია. Ქართველმა და უცხოელმა წამყვანმა სპეციალისტებმა ნევროლოგიაში, ნეიროქირურგიასა და ნეიროკრიტიკულ მედიცინაში მიმდინარე გამოწვევებზე, მის დაძლევის უახლეს გზებსა და ტენდენციებზე იმსჩელეს. შე ჰოსპიტალსის ორგანიზებით თბილისში საერთაშორისო კლინიკური კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის მიზანია მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების გამოცდილების გაზიარება და ერთობლივი სამედიცინო პროექტების განხორციელება. Ცდილობთ მაქსიმალურად თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, მათ შორის რამოდენიმე თვის წინ სიმენსის MRT ახალი აპარატის 3-0-იანი ინვესტირება მოახდინეთ და შესაბამისად აღჭურვა თბილისის მრავალპროფილურ ცენტრში. ეს პროცესი გრძელდება მთელი ქსელის მასშტაბით. ვცდილობთ მსგავსი ტიპის მაღალტექნოლოგიური აპარატურის ინვესტირებას. სიახლეები, რაც მთელ მსოფლიოში არის დანერგილი და ჩვენც აქტიურად ვცდილობთ, რომ დამნერგოთ ჩვენს ქვეყანაში, ამ მხრივ კონფერენციას აქვს, რა თქმა უნდა, დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა. Ინფორმაციის ქონა, ეს არის ფაქტობრივად იარაღი, რომლის გამოყენება შეგვიძლია მერე ყოველდღიურ ცხოვრებაში პაციენტების საკეთილდღეოდ.
Oncologiuri pacientebis tanamedroe metodebit mkurnaloba sakartveloshi temaze tbilisi preskonferentsia gaimarta akhali migneba da inovatsiuri metodebi uchvelma samedicino ekspertebma kartvel kolegebs gauziare. Shekhvedraze aghenishna rom onkologiuri davadebebi rcheba globalur gamozevat katsobriobistvis da klav tsamqom pozitsias ikaobs sikvdelianobis statistikashi. Ucuaiul citelia cărgi urtiarta băbigoacu cartul oncologeptan. Vătăpăt ertobliu samușeau șerhvadreps conferențieps. Mîm din arab specialist abis cadam zadeba. Chenik azahurida cartuli asociație biam guar ertobliu gonisteabepsu martau timistusram specialist abis șevastavlot oncologiuri daava de băbis mcurnalobis uachresi tehnologie bi. Adreuli diagnostic is metode bi dam mcurnalobis ertobliu atișe mușeau buli protocole bi. Amitom estalian mnișnalovani gonisteab. Da, იმართება იმისთვის რომ გამოუმჯობესოთ პაციენტის დახმარების ხარისხი. Ვცდილობთ მსოფლიოში არსებული რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო გამოცდილება შემოვიტანოთ ქვეყანაში და რეგიონში. ჩვენი მიზანია პაციენტებამდე მივიტანოთ ინოვაციები, რომლებიც დიდ ცვლილებებს შეიტანს პაციენტთა ცხოვრებაში. ძალისხმევას არ ვიშურებთ, რომ ქართველი ონკოლოგიური პაციენტებისთვის უზრუნველყოთ უკეთესი წვდომა და იმედი მაქვს ამას მივაღწევთ. Gheorghe Anțuhelidzis სახელობის სერჟანტთა აკადემიას დაარსებიდან 20 წელი შეუსრულდა სერჟანტების აკადემიის სიუბილე თავდაცვის ძალების მეთაურმა გენერალ-მაიორმა გიორგი მათიაშვილმა და თავდაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ მიულოცეს. Სიტყვით მიმართვისას ისაუბრეს სერჟანტთა აკადემიის მნიშვნელობაზე. Ღონისძიებას თავდაცვის მინისტრის მოადგილეები, თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილეები, თავდაცვის ძალების წარმომადგენლები და საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის ოჯახის წევრები დაესწრნენ. Თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა პირებმა გვირგვინით შეამკეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპული გმირების მემორიალი. Გაიმართა დაჯილდოების ცერემონიაც. Ეს აკადემია ემსახურება მაღალ პროფესიონალი სერჟანტების მომზადებას და ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემია წარმოადგენს რეგიონში ერთ-ერთ წარმატებულ ინსტიტუციას, რომელიც ნატო სტანდარტებით წარმატებით ფუნქციონირებს. Საქართველოს ნაკრები დღეს ამხანაგურ შეხვედრას ჩაატარებს ქართველი ფეხბურთელების მეტოქე ფიფას რეიტინგში 183 პოზიციაზე მყოფი მონღოლეთის ნაკრები იქნება. ბილისანიოლის გუნდმა გუშინ ბათუმში ივარჯიშა, ფრანგბა სპეციალისტმა კი პრესკონფერენცია გამართა. Საქართველო მონღოლეთის შეხვედრა აჭარაბეთ არენაზე 18 საათზე დაიწყება, სამშაბათს კი ჩვენი ქვეყნის გუნდი ამავე სტადიონზე ნორვეგიელებს შეხვდებიან. Ძიუდოში თბილისის გრანდ სლემი დაიწყო. Შეჯიბრების პირველი დღე ქართველმა სპორტსმენებმა ერთი ვერცხლის მედლით დაასრულეს. 60 კილოგრამწონით კატეგორიაში გადამწყვეტ შეხვედრაში გიორგი სარდალაშვილი აზერბაიჯანელ თურან ბაირამოვთან დამარცხდა. ბრინჯაოს შანსი ჰქონდა 66 კილოგრამ ბაჟა მარგველაშვილს, თუმცა იტალიელ მატეო პირასისთან წააგო. დღეს გრანდ სლემზე ჩემპიონები ქალებს შორის 63 და 70 მამაკაცებში კი 63 და 81 კილოგრამწონით კატეგორიაში გამოვლინდებიან. Სასიხარულოა ის, რომ სამინისტრო ზოგადად სახელმწიფოს გვერდში დგომით ჩვენ ვინარჩუნებთ შესაძლებლობას, რომ ყოველწლიურად უმასპინოთ დიდი სლემის ტურნირს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თქმა უნდა, მეტი შეგვეძლოთ უმეტეს იმ ფონზე, როდესაც განებივრებულები ვართ ჩვენი ძიუდოისტების დიდი წარმატები, თუმცა ეს ერთგვარი მოსამზადებელი ეტაპია უახლოეს პერიოდში გასამართი მსოფლიო ჩემპიონატისთვის და გარკვეული დასკვნების გამოტანა ბუნებრივი აქედან მოხდება. Ასეთი იყო ახალი ამბები ორზე. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს RTL G-ზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება დროებით.